Garemos eronuli saagentos uprosma da Polonetis elchma saagrento khelshekrulebas moazeres kheli. Dokumenti tanamshelobis ganvitarebis programis parglebshi 30000-amde euros gamoqopas itvalitsinebs. Am tankhit Tbilisi tsaldidobebis riskebis monitoringisa da prognozirebis miznit tanamedrove tipis moqobilobebs sheidzenen, rats garemos eronuli saagentos efektor mushaobas sheuzqobs khels. Polonetis elchu gamogvekhmaure 13 ივნისის ტრაგედიის შემდეგ მალევე და შემოგთავაზა გარკვეული ერთობლივი პროექტის განხორციელება. Polonetis elchu გარემოს ეროვნულ სააგენტოს დაეხმარება 30000 ევროს ფარგლებში და ჩვენ ამ თანხებით შევიძენთ სხვადასხვა მოწყობილობებს, რომლებიც დამონტაჟდება ვერესაუში და ჩვენ დაგვეხმარება შემდგომი სტიქიური პროცესების პრევენციაში. The project is პრევანდელი მემორანდუმი გავაფორმეთ პოლონეთის პირველ ლადი დახმარების პოლიციის ფარგლებში, სადაც საქართველოს პრიორიტეტით პირველი ქვეყანაა. Ამ პროექტით ჩვენ დავეხმარებით საქართველოს შეიძინოს შესაბამისი ტექნიკა წყალდიდობების თავიდან აცილების მიზნით.